Медиазе ძალადობის მორიგი ბიძგი ასე აფასებენ ჟურნალისტები საპატრიარქოს პრესპიკერის ანდრია ჯაღმაიძის განცხადებას. მათ თქმით ეს არ არის პირველი შემთხვევა, როცა სასულიერო პირები მძიმე დანაშაულზე პასუხისმგებლობას კრიტიკულ ტელევიზიებს აკისრებენ. ჟურნალისტების შეფასებით მსგავსი რიტორიკა მედიაზე ძალადობას ახალისებს და ამისი სასტიკი მაგალითები საზოგადოებამ არაერთხელ ნახა. სინოდის წევრების განცხადებები შეაფასა მედიის ადვოკატირების კოალიციამაც. Organizatsiis ganzkhadebashi tseria rom sheuraqopa da mudmivi zetsola jurnalistis rutinuli mdgomareoba gaxda. Sapatriarkho ki tavisi mtruli damokidebulebit khels uqops mediis mimart kidev upro agresiuli garemos sheknas. ინსტიტუტი, რომელიც ჩვენთვის ყველასთვის ძალიან საპატივცემულოა და რომლისგანაც ველით ნუგეშის სიტყვათაც, პრობლემების გააზრებასაც და გარკვეულ პასუხებს, რომელიც არსებობს ამ საზოგადოებაში, ვიღებთ ბრალდებებს, საკუთარი თავისგან პასუხისგებლობის ხვებზე გადაბრალებას და უფრო მეტიც უნდა ვთქვა ეს სიტყვა დაგეშვას ადამიანების გარკვეული ჯგუფების, იმ პროფესიების წარმომადგენლების მიმართ, რომლებიც პირველ რიგში უნდა წარმოადგენდნენ მოკავშირეებს რეებს კარგი საქმეების კეთებაში. ამ განცხადებაში ჩვენ მხოლოდ ამოვიკითხეთ მედიის კრიტიკა და მედიის დამონათება, ნაცვლად იმისა, რომ იგივე მოგვესმინა გახშირებული ქალთა კვლელობების შესახებ ისრები გადაიტანა საპატრიარქო მედიის წინააღმდეგ. ამის შემდეგ კი ჩვენ ნახეთ თავდასხმა ჟურნალისტებზე და არის გამორიცხული კვლავ ეს განცხადება საპირისპირო ქმედებებში აისახოს უკვე გარეთ, როდესაც ჩვენ მიკროფონებით გავათ უკვე საზოგადოებაში და დავსვამთ კითხვებს. არ არის გამორიცხული, რომ კვლავ 5 ივლისი გამეორდა ჩვენს ქვეყანაში. ერთი რომ ეს არის უბრალოდ სილისწამება, უბრალოდ მედიაზე გადმობრალება ყოლა დამაზრზენი ფაქტის და უბრალოდ манипуляციის მცდელობა, საზოგადოებრივი აზრით манипуляციის მცდელობა, მაგრამ მეორე არის რომ ეს არის შეფარვით მუქარა ჟურნალისტების წინააღმდეგ, იმ მედიის წინააღმდეგ, რომელიც სვავს და აუცილებლად დასვავს შეკითხვებს მომავალშიც და ეს არის ერთგვარად სამოქალაქო დაპირისპირების გაღვივების მცდელობაც.